მოგესალმებით, ჩემო ახმეტელებო, მაგარო ქართველებო, მაგარო კახელებო. დიდი პატივია ჩემთვის აქ ყოფნა. დღეს წარმოგიდგინეთ ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატი, ღირსეული ქართველი, ღირსეული პატრიოტი, გამორჩეულ წესიერი ადამიანი, ბატონი ირაკლი ქადაგიშვილი. მე მინდა ჩემს გამოსვლაში რამდენიმე აქცენტი გავაკეთო აგვისტოს ომთან დაკავშირებით. ვინაიდან ეს ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ყველას ტკივილია, ჩვენი ტრაგედია. 12 წელი გავიდა აგვისტოს ომიდან და ჩვენ კარგად გვახსოვს ის ტრაგიკული დღეები, ის დიდი ტკივილი, რომელიც თითოეულ ქართველმა განიცადა. საუბედუროდ სააკაშვილის უსამართლო უღირსმა ხელისუფლებამ ვერ აგვაცილა ეს უდიდესი განსასწრელი. და ჩვენ შედეგად მივიღეთ დამატებით ტერიტორიების დაკარგვა დროებით, ოკუპაცია, რაც ყველაზე მძიმე შედეგია ამ ომის, ჩვენი ძირძველი ტერიტორიების, კოდორი, რომელიც რატომღაც დაავიწყდათ ჩვენს ვითომ ამ დესტრუქციულ ოპონენტებს, ახალგორი 100-ზე მეტი სოფელი, 10,000-ობით დევნილი, გაუბედურებული და რა თქმა უნდა ოჯახდანგრეული და სახლებიდან აყრელი ჩვენი მოქალაქეები. აი ეს არის ის მძიმე მემკვიდრეობა, მეგობრებო, რომელიც ჩვენ სულ რაღაც 8 წლის წინ გადმოგვებარა. და გადმოგვებარა არა შემთხვევით და ვინმეს კეთილი ნებით, არამედ თქვენი ძალით, ხალხის ძალით და ჩვენი ლიდერის, ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით. ჩვენი თავმჯდომარის ლიდერობით, მართლაც თქვენთან ერთად შევძელით შეუძლებელი, რომ ქვეყანაში დავასრულეთ ძალადობა, მკვლელობა, ჩაგვრა ჩვენი მოქალაქეების. სულ რამდენიმე წამით გავიხსენოთ თუ რა ხდებოდა ბოლო 30 წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. მას შემდეგ რაც ჩვენ აღვადგინეთ დამოუკიდებლობა, რაც დაინგრა საბჭოთა კავშირი. მას შემდეგ ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა ხალხმა გამოსადა არაერთი ომი. იქნება ეს ომი ჩვენს მოწინააღმდეგესთან, რუსეთთან, თუ შიდა ომები, თუ სამოქალაქო ომები. ომები შემთხვევით არ მიხსენებია, ვინაიდან ჩვენი მმართველობის, ბიძინა ივანიშვილის მმართველობის 8 წლიანი პერიოდი არის ის ერთადერთი გამონაკლისი, უიშვიათესი გამონაკლისი, როცა ხალხმა იგემა მშვიდობის და თავისუფლების გემა. ხალხი დაიღალა ამდენი დესტაბილიზაციით, მუდმივი შუღლით, შიდა განხეთქილებით, ერთმანეთში ბრძოლით. ჩვენი ხელისუფლების პირობებში ჩვენ დავასრულეთ ის ქაოსი და ის დესტაბილიზაცია, რომელიც წინა ხელისუფლებამ, სააკაშვილის ხელისუფლებამ მოუტანა ჩვენს ქვეყანას. ნგრევა და ომი. ეს არის ის უიშვიათესი უნიკალური პერიოდი, როცა ჩვენს ქვეყანას არ ქონია ომი. და ხელისუფალი და ის ხელისუფლება, რომელიც ჩვენს ხალხს ვერ არიდებს ყველაზე დიდ შეცდომას თუ დანაშაულს, თუ დიდ უბედურებას, თუ განსასწრებს, როგორიც არის ომი და ტერიტორიების დაკარგვა, მოღალატეობრივად. არა თუ ხელისუფლებაში დაბრუნებას, არამედ პოლიტიკაში დარჩენას არ იმსახურებს, მეგობრებო. ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ისევ ერთად. ჩვენი თავმჯდომარის, პრემიერ-მინისტრის, მთელი გუნდის ხელმძღვანელობით, რომ ეს დესტრუქციული ძალა ერთხელ და სამუდამოდ გავიყვანოთ პოლიტიკური ველიდან. ჩვენ აქ ვიმყოფებით ჩვენი ეროვნული გმირის, გიორგი ანწუხელიძის მუნიციპალიტეტში. დიდება მის სახელს და მის ხსოვნას. აი იმ დროს, როცა გიორგის ნაირი გმირები თავგანწირვით იბრძოდნენ აგვისტოს ომში, ჩვენ ყველამ ერთად ვნახეთ დიდი ეროვნული სირცხვილი,
ყოფილი პრეზიდენტის იმ დროს მთავარსარდლის სიმხდალე, რაც ქართულ კაცს არ ახასიათებს. ეს არ არის ჩვენი. ქართული კაცის გულში და სულში არის სულ სხვა ბრძოლის მუხტი. სხვა სულია. ჩვენ ვიხილეთ დიდი ტრაგედია. სირცხული ვიხილეთ საერთო ეროვნული. მიწაზე გართმული მთავარსარდალი, რომელიც დღესაც უნამუსოდ და უსირცხვილოდ აცხადებს პრეტენზიას. მას ერთადერთი მიზანი და ერთადერთი ჟინი ამოძრავებს. ძალაუფლება. ძალაუფლება, რომელსაც ვერ ივიწყებს. ვერც ის და ვერც მისი კორუმპირებული გუნდი, რომელსაც ქვეყანას ამდენი უბედურება მოუტანა. ის მოჩვენებითი პირველი წლების მოძრაობა, რომელიც მათ შექმნეს, ეს შექმნეს იმისთვის, რომ ჩვენი ხალხი დიდ სისრუეში შეეყვანათ. მაგრამ ამ აგვისტოს ომის შემდეგ ის რეპრესიების ტერორი, რაც ჩვენმა ხალხმა გადაიტანა, არის ძალიან მძიმე წარსული, რომელიც აღარასოდეს აღარ დაბრუნდება. აი იმ დროს, როცა ჩვენი გმირები იღუპებოდნენ ბრძოლის ველზე, ეს სამარცხვინო ადამიანი, მე არ მოვერდები ამის თქმას, მიწაზე გართმული. ან სულ რაღაც გუშინ, აი 9 აგვისტოს კადრები ვნახე შემთხვევით, როცა იგი ეგრეთ წოდებულ უშრობის საბჭოს ატარებდა, თავის მინისტრებთან ერთად, იმ დროს, როცა ჩვენი ბიჭები ბრძოლის ველზე იხოცებოდნენ, ის ხუმრობდა, იცინოდა. ანუ მათთვის არავითარ მნიშვნელობა არ ქონდა, არც იმ ომს, არც ტერიტორიების დაკარგვას, არც ოკუპაციას. მათ სულ სხვა რაღაც მიზანი ამოძრავთ, მეგობრებო. ამიტომ კიდევ ერთხელ რომ აღარ გამიგრძელდეს, მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ჩვენი პარტიის სახელით. ჩვენ ყველანი ერთად ვართ, ერთად უნდა ვიდგეთ ისევ. მადლობა იმ თანადგომისთვის. თქვენი თანადგომის გარეშე, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნებოდა და იქნება კვლავაც გამარჯვება. 2020 წლის ოქტომბრის არჩევნები არის გადამწყვეტ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. არ უნდა გავაგრძელოთ ჩვენ ეს გრძელვადიანი სტაბილურობა, მშვიდობა და თავისუფლება, რომელიც ჩვენს ხალხს ებოძა, ან ისევ ამ დესტაბილიზაციის მუდმივი და ოკუპაციის ხანაში დავბრუნდეთ. არჩევანი თქვენზეა, მეგობრებო. მერტი იყო ჩვენი ფარველი.